და ისევ გავაგრძელებთ ქართული დიასპორის დღეები 2013-ის თემას. ამჯერად რუსთაველის თეატრში, დიდ დარბაზში ქართული დიასპორის დღეები 2013-ის საზეიმოდ გახსნასთან დაკავშირებით გალა-კონცერტი გაიმართა, სადაც მონაწილეობა საზღვარგარეთ მოღვაწე მომღერლებმა მიიღეს. კონცერტი დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის და შემოქმედებითი ჯგუფის დეკარტის ორგანიზებით გაიმართა. სხვადასხვა ქვეყნიდან არიან ჩამოსულები და კიდევ ერთხელ უნდა შევხვდეთ ერთმანეთს იმისათვის, რომ ხვალზე ჩვენ უფრო მეტი გავაკეთოთ კულტურის შემწეობით, მეტი კავშირები დავამყაროთ ერთმანეთთან, იმიტომ რომ აუცილებლად ჩვენი მოქალაქეები უნდა დაბრუნდნენ საქართველოში, საქართველოს უკეთესი გახდებოდა კულტურას და ხელოვნებას აქ დიდი როლი აქვს ძალიან და მე ვფიქრობ, რომ ცხინვალე შეასრულებს ამ როლს. მე დიდხანს ვიფიქრე, როგორი პროგრამა წარმოედგინა ქართული მაყურებლის და გადავწყვიტე, რომ ყოფილიყო უფრო ემოციური, სადაც სევდაც იგრძნობა, სიხარულიც იგრძნობა, ვიდრე ვირტუოზულად დატვირთული ტექნიკურად. და მე ვფიქრობ, რომ მუსიკა, რა ვიცი, დღეს ქართველებისთვის უფრო უნდა იყოს რაღაც გამაღვიძებელი გულისა და მშვენიერებისა, რაც ყველაზე უფრო ადვილი ქართულ ერს.